არის ის, რომ პოლიტიკური ორგანოებს ევროსაბჭოში ეძლევათ უფრო მეტი თავისუფლება, ვინაიდან დადასტურებულია ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციის მიერ, როგორც არის ევროპის სასამართლო, რომ კანონის მიზნებს ყოველთვის არ პასუხობდა მერაბიშვილის წინასწარ პატიმრობაში ყოფნა. თუმცა მინისტრთა კომიტეტი გადაწყვეტილების აღსრულების თვალსაზრისით რა ზომის მიღებას ჩათვლის მიზანშეწონილად, ამის თქმა ცოტა რთული არის. გასაგები, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ჯანდიერი, პაატა ბურჯულაძის მრჩეველი სამართლებრივ საკითხებში იყო ჩვენი სტუმარი და ახლა ვანო მერაბიშვილის ადვოკატი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ოთარ კახიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო ოთარ, მოგესალმებით, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. თანაც მაქვს ეს შეკითხვა, ერთი მხრივ პოლიტიკური თვალსაზრისით და მეორე მხრივ სამართლებრივად, რას აძლევს თქვენს მხარეს ეს დადგენილება, რომელიც ჩვენ ახლა გავაცანით საზოგადოებას? დიდი მადლობა, რომ აძლევთ საშუალებას მიმართოთ თქვენ მაყურებელს. ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საქართველოსთვის უპრეცედენტო საქმე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, ვინაიდან პირველად დადგინდა მ-18 მუხლის დარღვევა თავისუფლების უფლებასთან ერთად. ბატონმა დავითმა აბსოლუტურად ამომწურავა და კომპეტენტურად მიმოიხილა ყველა ის მომენტი, საკვანძო მომენტი, რაც მსახლავს თან. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ვანო მერაბიშვილის თავისუფლების შეზღუდვა მისი დაკავების პირველივე დღიდან ჩაითვალა, რომ ეთემსახურებოდა სხვა მიზნებს გარდა კონვენციით გათვალისწინებული მიზნებისა. ამავე დროს სასამართლოს მითითებული აქვს, რომ ითვალისწინებს იგი პოლიტიკურ კონტექსტს, ვინაიდან საუბარია ყოფილ მაღალი თანამდებობის პირზე, ქვეყნის პრემიერ-მინისტრზე, პარალელებს ავლებს უშუალოდ ლუცენკოსა და ტიმოშენკოს საქმეებთან, სადაც ანალოგიურად მ-18 მუხლის დარღვევა დადგინდა. შესაბამისად, სასამართლოს მსჯელობიდან გამომდინარეობს, რომ ამ შემთხვევაში ვანო მერაბიშვილის თავისუფლება შეიზღუდა პოლიტიკური მიზნით. რაც შეეხება იმას, თუ რა ხდება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ბატონო დავითო აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, მე უბრალოდ დავამატებ იმას, რომ მინისტრთა კომიტეტი მოითხოვს სახელმწიფოსგან გათავისუფლებას ამგვარი პატიმრის. ასე იყო ლუცენკოს შემთხვევაშიც და იანუკოვიჩს მოუწია ლუცენკოს გათავისუფლება. ასევე იყო ტიმოშენკოს შემთხვევაში, როდესაც იანუკოვიჩმა არ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ იყო ძალიან ძალიან სერიოზული საერთაშორისო პრესინგი ამასთან მიმართებაში. და სულ ახლა ხანს, ერთი თვის წინ იყო შემთხვევა, როდესაც აზერბაიჯანის წინააღმდეგ გამოვიდა მსგავსი მ-18 მუხლის დარღვევა. ეს იყო ჯაფაროვის საქმე, რომელიც არის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და დილით გამოქვეყნებულ გადაწყვეტილებას შუადღისით მოყვა უკვე აზერბაიჯანის პრეზიდენტის რეაქცია და იგი დაუყოვნებლივ გათავისუფლდა საჭირო დახმარების დაწესებულებიდან. ვინაიდან მ-18 მუხლის დარღვევა, ეს არის ყველაზე მძიმე დარღვევა, რაც შეიძლება თქვათ უფლების შელახვასთან მიმართებაში დადგინდეს, ვინაიდან ანუ კონვენციით გათვალისწინებული მიზნები, რაც არის იმის მიღმა, აკეთებს უკვე სახელმწიფო პირისუფლების შეზღუდვას. პოლიტიკოსების შემთხვევაში ეს არის პოლიტიკური მიზანი. არასამთავრობო ორგანიზაციების ბლოგერი იყო ერთ-ერთი კიდევ. სულ არის 6 საქმე ევროსასამართლოს ისტორიაში და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არის ძალიან ბევრი საქმე. ბატონო ოთარ, და ეს არის უიშვიათესი მუხლი. ამაზე იშვიათი მუხლი არ არსებობს. ბატონო ოთარ, თქვენ გაქვთ სერიოზული იმედი იმისა, რომ მინისტრთა კომიტეტი იტყვის იმას, რასაც ახლა თქვენ ამბობდით, ეს მას აძლევს სრულ საფუძველს, რომ ვთქვათ, ლუცენკოსა და ტიმოშენკოს საქმეებს გაუთანაბროს მერაბიშვილის საქმე? ცხადია, მინისტრთა კომიტეტისთვის სახელმძღვანელო გახლავთ სასამართლოს გადაწყვეტილება. სასამართლო, როდესაც ადგენს მ-18 მუხლის დარღვევას, ითვალისწინებს მის პრეცედენტებს, რომელიც აქვს გამოტანილი, და ყველაზე რელევანტური პრეცედენტები ვანო მერაბიშვილთან მიმართებაში ცხადია გახლავთ ტიმოშენკოს და ლუცენკოს საქმეები. ეს სასამართლოს გადაწყვეტილებაში პირდაპირ არის მითითებული, ისევე როგორც პირდაპირ არის მითითებული გადაწყვეტილებაში, რომ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინება უწევს სასამართლოს, როდესაც მაღალი პროფილის პოლიტიკოსების საქმეს ეხება. და მინისტრთა კომიტეტი ცალსახად ამ ნარატივით ხელმძღვანელობს. აქვე მე მინდა მაყურებელს შევახსენო, პატნოვახო, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ანგარიში, პედრო აგრამუნტი ასამბლეის პრეზიდენტის ანგარიში პირდაპირ კითხულობთ, რომ მერაბიშვილი პრაქტიკულად არის გათანაბრებული მაგნიცკის შემთხვევასთან, როდესაც ასე ვთქვათ, ხდება
პირის უფლებების შეზღუდვა, იგი აღიარებულია, ასე თქვა, უკვე არაერთი პოლიტიკური ორგანიზაციის მხრიდან, როგორც პოლიტიკური პატიმარი. გიგი უგულავას შემთხვევაში ამგვარი განცხადება არის პირდაპირ დაფიქსირებული ნადია სავჩენკოსთან, არის პარალელი გაკეთებული ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან და ამას ეხა დაემატა უმაღლესი ინსტანციის, ანუ კონტინენტზე უმაღლესი სამართლებრივი ინსტანციის მიღებული გადაწყვეტილება, სადაც დადგინდა 18 მუხლის დარღვევა. ეს არის მე-7 საქმე სულ ევროსასამართლოს ისტორიაში და მე მინდა ამ ეს გამარჯვება მიულოცო ვანო ვერაბიშვილის ყველა გულშემატკივარს, ამავე დროს მინდა მოუწოდო საქართველოს ხელისუფლებას. კი ბატონო, ბოლო თუ შეიძლება დავახლოთ, მოკლედ თუ შეიძლება და შემდეგ ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვა. მოუწოდო მოუწოდო საქართველოს ხელისუფლებას რომ გაუფრთხილდეს საქართველოს სახელმწიფოს იმიჯს, ვინაიდან ჩვენ ყავს უკვე პრაქტიკულად ოფიციალური პოლიტპატიმარი 12 საათიდან დღეს 14 ივნისის და მიიღონ ყველა ზომა, გადადონ გვერდზე პოლიტიკური სიმპათია, ანტიპათიები და საქართველოს მოქალაქე, რომელიც ციხეში ზის, რომელიც პატიმრობა, რომელიც დააპატიმრეს იმიტომ, რომ მისი პოლიტიკური აქტივობა შეეზღუდა, დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს დასჯასხლების დაწესებულებით. და ბოლო შეკითხვა, რომ რაც მინისტრთა კომიტეტზე ლაპარაკობდით, შეგიძლიათ გითხრათ ვადებზე, რა ვადებზეა აქ ლაპარაკი? ეს მე როგორც მოვიყვანე აზერბაიჯანის საქმე, თვითონ ხელისუფლებამ პროაქტიულად უნდა იმოქმედოს დაყოვნების გარეშე. ეს უბრალოდ ქვეყნის პრესტიჟს, ქვეყნის იმიჯს ეხება. მინისტრთა კომიტეტი, როდესაც საქმე ეხება თავისუფლების შეზღუდვას, მოქმედებს ასევე დაყოვნების გარეშე იმ რიგითობით, რომელი როგორი საქმეთა დატვირთვაც მათ აქვთ. ამის კონკრეტულად თქმა პრაქტიკულად შეუძლებელია. გასაგებია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოთარ კახიძე, ვანო მერაბიშვილის ადვოკატი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და უკვე მოვისმენთ ხელისუფლების პოზიციას. ჩვენ ვნახეთ კომენტარი, რომელიც იუსტიციის მინისტრმა გააკეთა და უფრო განვავრცობთ ახლა ამ პოზიციას, რომელიც აქვს ხელისუფლებას. გედევან ფოფხაძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს.